მოგესალმებით, ქვენ უყურებთ ზასუ ტივის საინფორმაციო გამოშვებას, დღის სიახლეებს შანიტა კილასონია გაგაცნობთ. Საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში გაიმართა სტუდენტთა 20-ე სამეცნიერო კონფერენცია. კონფერენციის მუშაობა წარიმართა შემდეგი სექციების მიხედვით: მედიცინა, სტომატოლოგია, სამართალი, ჟურნალისტიკა, ბიზნესი და ტექნოლოგიები, ტურიზმი, საერთაშორისო ურთიერთობები და ინგლისური ფილოლოგია. Ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს როგორც დასუს სტუდენტებმა, ასევე სხვა საქართველოს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ბაკალავრიატის, მაგისტრატურისა და დოქტორანტურის სტუდენტებმა. Თითოეული სექციის მიხედვით გამოვლინდნენ პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელი სტუდენტები. დღეს საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში გაიმართა სტუდენტთა 20-ე სამეცნიერო კონფერენცია. კონფერენციაში მუშაობა წარიმართა შემდეგი სექციების მიხედვით: მედიცინა, სტომატოლოგია, ბიზნესი და ტექნოლოგიები, ჟურნალისტიკა, სამართალმცოდნეობა, ინგლისური ფილოლოგია. კონფერენციაში მონაწილეობა მიიღეს როგორც დასუს სტუდენტებმა, ასევე სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებმა. ღონისძიებამ ჩაიარა შესანიშნავად, გამოვლინდნენ პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელი სტუდენტები. დღეს საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში გაიმართა სტუდენტთა 20-ე სამეცნიერო კონფერენცია, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო უნივერსიტეტის რექტორს და ადმინისტრაციას. ძალიან კარგად წარიმართა სრულიად აკადემიურ დონეზე კონფერენცია, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო თითოეულ ხელმძღვანელს. Ძალიან ბევრი იშრომეს იმათმა. Მე გახლავართ ტურიზმის საბაკალავრო პროგრამის სტუდენტი. ჩემი ხელმძღვანელი გახდათ ქალბატონი ქეთევა ნანობაშვილი, რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გაწეული შრომისათვის. დღეს ჩვენ პირველი ადგილი ავიღეთ. Ჩვენ ვიცით, ომის ფასი შესაბამისად მშვიდობა და სტაბილურობა წარმოადგენს ჩვენი მთავრობის ყველაზე დიდ მიღწევას. Და ახლა არის ყველაზე ხანგრძლივი მშვიდობიანი და სტაბილური პერიოდი ჩვენს ქვეყანაში. Ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ბრატისლავაში გლობალური უსაფრთხოების ფორუმის ფარგლებში გამართულ პანელურ დისკუსიაზე განაცხადა. პრემიერის თქმით, საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რათა შეინარჩუნოს მშვიდობა და სტაბილურობა. Bratislavaში მიმდინარე გლობსეკის ფორუმის ფარგლებში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლო სამხარაძე უკრაინის რადას საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს ალექსანდრ მერეშკოს შეხვდა. Ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს პარლამენტის პრესსამსახური ავრცელებს. მათივე ინფორმაციით მხარეებმა ისაუბრეს სხვადასხვა საკითხზე, მათ შორის უკრაინაში მიმდინარე რუსეთის აგრესიაზე. ალექსანდრ მერეშკომ საქართველოს კოლეგას მიაწოდა ინფორმაცია უკრაინის მხრიდან თავდაცვითი ომის წარმოებაზე. კოლეგებმა განიხილეს საპარლამენტო ამიტომ ასამბლეაზე ერთობლივი ფრონტით გამოსვლის და თანამშრომლობის აუცილებლობა. Analitikuri centris Geocase-ის მკვლევარი საგარეო პოლიტიკის მიმართულებით ნიკოლოს ხატიაშვილი გლობსეკის ბრატისლავას გლობალური საფრთხობის ფორუმს აფასებს. მისი თქმით, მას როგორც ფორუმის მონაწილეს შესაძლებლობა ჰქონდა პირველი პირებისაგან ევროპის უსაფრთხოების მომავალთან და უკრაინაში მიმდინარე რუსულ აგრესიასთან დაკავშირებით გზავნილები მოესმინა. აშკარამ, რომ რუსეთის უკრაინაზე თავდასხმა მთელი საერთაშორისო სისტემა თავდაყირა დააყენა და რიგი პრობლემები გამოიკვეთა, რომელიც მყისიერ გადაწყვეტილებებს ითხოვენ. ევროპა ერთიანია, როგორც არასდროს უკრაინის ირგვლივ და იმედი მაქვს, რომ ერთიანი ძალისხმევით შესაძლებელი იქნება რუსეთის შეჩერება, უკრაინაში ომის შეწყვეტა და მისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Ხმადმა დარწმუნებული, რომ დღევანდელი სრულად კონსოლიდირებული ხელისუფლების სათავეში ბიძინა ივანიშვილია. Ამის შესახებ პარტია საქართველოსთვის თავმჯდომარემ გიორგი გახარიამ პალიტრა ნიუსის გადაცემა 360 გრადუსში განაცხადა. მისი შეფასებით, დღეს ქვეყნის სათავეში ფორმალურად ვერც მთავრობის ხელმძღვანელი და ვერც პარტიის თავმჯდომარე ვერ იქნებიან. ზურაბიშვილმა ძალიან ნიშანდობლივი რამ თქვა. მისი თქმით, წელიწად ნახევარია ქვეყანაში პრობლემები დაიწყო დემოკრატიზაციის თვალსაზრისით და კიდევ სხვა მიმართულებით. ისიც თქვა, რომ წელიწად ნახევარია თვალით არ უნახავს ბიძინა ივანიშვილი. ამაში არის რაღაც სიმბოლური, ქვეცნობიერთან დაკავშირებული რამ. Პოლიტიკური განხეთქილება არ არის კარგი თავად საქართველოსთვის. ამის შესახებ შვედეთის ელჩმა ულრიკ თიდერსტორმა ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დაპირისპირება შეუძლია საქართველო დაუცველი გახადოს, ენერგია გამოაცალოს და ყურადღება გადაატანინოს რეფორმის პროცესებიდან. საქართველოს დღევანდელ მდგომარეობას ორი მიმართულებით ვხედავ. ერთი მხრივ, გაზრდილია უსაფრთხოების რისკები მთლიანად ევროპისთვის. მეორე მხრივ, არსებობს შესაძლებლობა, რომ საქართველომ გააგრძელოს ევროინტეგრაცია და გადადგას შემდგომი ბიჯები ამ მიმართულებით. მე მჯერა, რომ ორივე ამ მიზეზის გამო უფრო ძლიერი ეროვნული ერთობა საქართველოს საუკეთესო ინტერესებში იქნება. ეს არის გაერთიანების მომენტი, განაცხადა შვედეთის ელჩმა. Ძალიან მოკლე ვადაში ველოდებით ევროკომისიის ანგარიშს და შემდეგ დისკუსიებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის. Მე არ გავაკეთებ სპეკულირებას ან ნაადრევ კომენტარს კომისიის
მოახლოებულ ანგარიშზე, ან წევრ ქვეყნებს შორის მომავალ დისკუსიებზე. ამის შესახებ შვედეთის ელჩმა ულრიკ თიდესტორმა ინტერვიუში განაცხადა. Მისი თქმით, ევროკავშირში ინტეგრაცია გრძელვადიანი პროცესია და აქედან გამომდინარე შესაძლოა საქართველო ევროკავშირის წევრი რამდენიმე წელით ვერ გახდეს. Მისი თქმით, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დაპირისპირება შეუძლია საქართველო დაუცველი გახადოს, ენერგია გამოაცალოს და ყურადღება გადაატანოს რეფორმის პროცესებიდან. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის განსაკუთრებულ სიტუაციებზე რეაგირების მთავარ სამმართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის დამამთავრებელი კურსის იუნკერები ესტუმრნენ. ინფორმაციას ამის შესახებ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლობა მომავალი ოფიცრებისათვის საჩვენებელი სწავლება ჩაატარეს და სტუმრებს თავიანთი საქმიანობის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. საჩვენებელ სწავლებას სულ ეროვნული თავდაცვის აკადემიის 100-მდე იუნკერი დაესწრო. ვიზიტის ფარგლებში მომავალმა ოფიცრებმა საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის აღჭურვილობა, თანამედროვე ტექნოლოგიები და ტექნიკა დაათვალიერეს. აღნიშნულია ინფორმაციაში. Დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოში სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებულ და გადაადგილებას დაქვემდებარებულ ოჯახთა განსახლების საკითხების მარეგულირებელი კომისიის სხდომა გაიმართა. სააგენტოს ინფორმაციით, კომისიის გადაწყვეტილებით სააგენტო სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებულ 52 ოჯახს სახლებს შეუსყიდის. აღნიშნული ოჯახები კომისიამ წინასწარ განსაზღვრული კრიტერიუმების შესაბამისად შეარჩია. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილის ილია ხუდუშაურის განცხადებით, ეკომიგრანტი ოჯახები საქართველოს ნებისმიერ რეგიონში სახლებს თავად შეარჩევენ. სააგენტოს ცნობით, სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული ოჯახებისათვის უსაფრთხო საცხოვრებელი გარემო შექმნის მიზნით გამოყოფილი ბიუჯეტი 2022 წელს გაიზარდა. Საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უზბეკეთის წამყვან ტურ ოპერატორებს მასპინძლობს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით, ინფოტურის ფარგლებში 11 ტურისტული კომპანიის წარმომადგენელი თბილისს ეწვია დედაქალაქში. Ტურ ოპერატორები ქართულ კოლეგებს შეხვდნენ, სადაც თანამშრომლობის ერთობლივი ტურების დაგეგმვის თემები განიხილეს. უზბეკური ტურისტული კომპანიის ევროტურის გენერალური დირექტორის განცხადებით, ვიზიტის მთავარი მიზანია საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესწავლა და საქართველოს ტურისტული სექტორის წარმომადგენლებთან დაახლოება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით, ტურის ფარგლებში უზბეკეთის წამყვანი ტურისტული კომპანიების წარმომადგენლებმა მცხეთა, ბორჯომი, ქუთაისი, ფოთი და ბათუმი დაათვალიერეს. მათ განთავსების ობიექტები და ტურისტული ინფრასტრუქტურა დაათვალიერეს. ინფოტურის მიზანია უზბეკი ტურ ოპერატორებისათვის საქართველოს ტურისტული პოტენციალის გაცნობა და უზბეკეთიდან ტურისტული ნაკადების მოზიდვა. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ნუნო მიცკევიჩმა წალენჯიხის მუნიციპალიტეტში გამყოფი ხაზის მდებარე სოფლებში მცხოვრებ აბიტურიენტებთან და სასკოლო საზოგადოებასთან საინფორმაციო შეხვედრა გამართა. ინფორმაციას ამის შესახებ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ავრცელებს. მათივე ცნობით, ფახულანის, ლიის, ჭალისა და მუჟავას სკოლის მოსწავლეებს მინისტრის მოადგილემ სიტყვით მიმართა და სტუდენტთა მხარდამჭერი პროგრამების ერთიანი ეროვნული გამოცდებისა და სამინისტროს მიერ განხორციელებული სხვა მნიშვნელოვანი ინიციატივების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. სიტყვით გამოსვლების შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ადგილობრივი მოსახლეობის კითხვები ძირითადად ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის მზადებასა და სოციალური პროგრამების ფარგლებში სტუდენტთა დაფინანსებას ეხებოდა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ucrainașii 24 თებერვლიდან დღემდე რუსეთის ოკუპაციის წინაშე 3620 დასახლებული პუნქტი აღმოჩნდა, როგორც დიდი, ასევე პატარა ქალაქები. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ამერიკის შეერთებულ შტატებში გამართული მერების ყოველწლიურ კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისი თქმით, აღნიშნული დასახლებებიდან ბევრი დღეს ცივილიზებული ცხოვრებისათვის შეუფერებელ მდგომარეობაში იმყოფება. მისი თქმის ჯერა, რომ ტირანია საბოლოოდ დამარცხდება. Ucrania s-a dezvoltat sam sahurabi Azovstalis de astfel მებრძოლებთან კომუნიკაციაში არიან და კიევი ყველაფერს აკეთებს მათი გათავისუფლების უზრუნველ საყოფად. Ამის შესახებ უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრმა დენის მონასტირსკიმ განაცხადა. Მათი სადაზვერო სამსახურების მეშვეობით სწავლობთ დაკავების პირობებს და მათი გათავისუფლების შესაძლებლობებს. Ჩვენ ყველა ვიცით, რომ ისინი ყველანი იქნებიან აქ, კიევში, და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისათვის, აღნიშნა მონასტირსკიმ.
შეერთებული შტატები აგრძელებს სინდისისა და რელიგიის თავისუფლების პოლიტიზირებას არასასურველი ქვეყნებისათვის იარლიყების მიკერების გზით. Მათ საშინაო საქმეებში ჩარევის მიზნით. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსეთის საელჩო აცხადებს, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებულ რელიგიის თავისუფლების შესახებ ყოველწლიურ ანგარიშს გამოეხმაურა. Ისინი არასასურველ ქვეყნებს იარლიყებს უცერემონიო დაკერებენ, რათა მათ შიდა საქმეებში ჩარევის საბაბი მიიღონ, აცხადებენ საელჩოში. Მათი მტკიცებით მორწმუნეთა უფლებების დაცვა რუსეთის აბსოლუტური პრიორიტეტია. Rusulma strategiulma aviația Odessis Olkis ertert raionze dges dilit saraketo tavdaskma ganakhortsiela ukrainuli media Odessis Olkis samkhedro administratsiis presspikerze Sergei Brachukze daqnobit iuqeba rom okupanteba sasoflo sameurno satsarmos phrtosani raketit daartqes. Didi Britanii sagare sa cuta ministrma Listrasma ganetschada rom rusetis gaumartslebeli da ukanono shejra sopliom shvidobasa da ekonomikor stabilurobas saptxes uknis. Amis shesakheb informatsias BBC avtseleps. Omis 100 dghisadme mitskvin ganqadebashi Trasma aseve aghnishna ro prezidentma Putinma stori katvlebi ver gaaketa. Dges aris is momenti rom atasobit udanashaulo mokhalakes romlebits moklulia shejris shemdeg pativi mivagot da kidev ertkhel daudasturot chveni urqebi mkhardachera Ukrainis. Gmiruli თავდაცვის მიმართათა Putinis მარცხი და მათი წარმატება უზრუნველყოდ განაცხადა Trasma. Ეს გახლავთ ჩემხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე დროებით გამშვიდობებით ნახვამდის.